Săgamom șudobisat, cu anugurept Vahosanaia, Sambeb Shrametsadze, წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის ანონს. Arazros mitkvams, rom Sakartveloshi pirveli turis dasrulebamde chamovidodi. Meore turamde 10 dghit adre Saakashvili isev gamochda. Mohta israts mohta. Uprecedento mashtabis manipulatsiebi da kakalbeba. Pirveli turis da reagireba amaze. Rogor unda mohtes. Ეს არის ადგილზე მყოფი ლიდერების და აქტივისტების გადასაწყვეტი, იმიტომ რომ ისინი უკეთესად ხედავენ. Რა გავლენა იქონია ამ მომჩეველზე სააკაშვილის აქტიურობამ 8 ოქტომბრამდე? როგორ და ვიზე იმუშავა გზავნილებმა? ეს არის სამი დღე დარჩენილი ჩემთვის ამ ზღვის გადმოლახვა. Სამი დღე გამარჯობა. Შევხვდებით გამარჯვებულ საქართველოში. Რომს დასჭირდეს ოდესიდან სოლოლაკამდე გვირაბის გათხრა. Ის გააკეთებს დამიჯერეთ და ჩვენთან ერთად იქნება. Დღეს დებატები ვახოსანაიას ამბებში 19 საათზე. Saakashvilis akcentebi, vis gasagonat laparakobs qopili prezidenti, saintereso gzavnilebi video mimartvashi, pirveli akcenti. Chven vapirebdit pirvel turshi gamarjveba, shemdeg vapirebdit chamosulas meore turistvis da archevnebis datsvashi monatsileobas. Meore akcenti adgilobriv liderebsa da mat nabijebs ekheba. Pirveli turis gaqalbebasa da reagirebaze laparagisas Mikhail Saakashvili ambobs rom reagireba amaze rogori unda moxtes, es aris adgilze mqopi liderebisa da aktivistebis gadasatsqveti. Mesame akcenti mopovebuli khmebis raodenoba ეს 600000-ზე მეტ ხმას ახსენებს. Ვინ როგორ გაიგო გზავნილების აკაშვილის აქტიურობის შედეგი პროცესები ნაციონალურ მოძრაობაში და ვითარება მეორე ტურის წინ. Დღეს ჩვენ სტუდიაში განსხვავებულ მოსაზრებებს მოისმენ ჩვენი სასაუბრო. Თავარი თემა არის მეორე ტურის წინ არსებული ვითარება ჩვენს ქვეყანაში, მაგრამ რადგან ახალი ამბავი, დღევანდელი ამბავი არის სააკაშვილის მიმართ, სწორედ ამით დავიწყებთ საუბარს. წარმოგიდგენ ჩვენ სტუმრებს მალხაზ გულაშვილი, ჯორჯიან ტაიმსის დამფუძნებელი, ბადრი შუბლაძე, ნაციონალური მოძრაობის წევრი, ნონა ფილაური, ადვოკატი და სულორიოდე წუთში ბესო შენგელი, არასამთავრობო ორგანიზაცია აპრიორის ხელმძღვანელი. შემოგვერთება. საღამო მშვიდობისა, მოგესალმები, დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. ბატონ ბადრი, თქვენი აზრი მაინტერესებს სააკაშვილის მიმართვასთან დაკავშირებით. ის ახსენებს ადგილობრივი ლიდერების ნაბიჯებს. Ის ამბობს, რომ მათ იციან როგორი რეაგირება უნდა მოახდინონ, რადგან ადგილზე არიან და უკეთ ხედავენ. ეს იყო მეორე ტურის წინ გამამხნევებელი მიმართვა ამ მომრჩევლის თქვენი აზრით, თუ ეს იყო გარკვეული ურთიერთობების გარკვევა, თუ ვის უფრო მეტი წილი აქვს ამ მიღებულ შედეგზე, ადგილობრივ აქაურ ლიდერებს თუ სააკაშვილს? დამარცხებას გულისხმობ, დამარცხებაში ვისი წილი? ეს არჩევნები უპრეცედენტოდ გაყალბდა. ჯერ მარტო 127000 გაბათილებული ბიულეტინები. ეს რაღაც ნონსენსია ყველანაირ არჩევნებში. ასეთი რამ, მე მგონი, არც ერთ ქვეყანაში არ მომხდარა. მარტო აჭარაში 25000-ზე მეტი ბიულეტინი ჩაითვალა ბათილა და დარწმუნებული ვარ, რომ 95% აუცილებლად ნაციონალების იქნებოდა გაბათილებული და არა სხვა რომელიმე პარტიების. Da, ამ შემთხვევაში ჩვენ აღმოჩნდით უთანასწორო ბრძოლაში სახელისუფლებო ძალასთან, რომელიც манипулиრებდა მთელი თავისი მანქანებით, ყველანაირი მანქანებით. ეხლა მე გუშინ მეორე ტურში გადის გოგაუნიანი და ვეხმარებოდი კარდაკარდ და მარტო ერთ корпуსში აღმოვაჩინე, რომ ხუთი ამომრჩეველი, რომელიც მივიდა და მოითხოვა გადასატანი ყუთები, არ მიუტანეს. აღმოვაჩინე ისეთი, რომელიც ცხოვრობს იმ ოჯახში და საერთოდ არ არის სიებში შეყვანილი. აქ მოხდა, ხელისუფლება მოახდინა ნაციონალური მოძრაობის მომხრეების იდენტიფიცირება და მათზე დაიწყო მუშაობა. ეს გასაგებია, ბატონ ბადრი. აი, ზოგი იმას რა შეეხება ჩემს შეკითხვას. აი, როცა ლაპარაკი არის აქცენტს აკეთებს სააკაშვილი ხმების დაცვაზე. აქ თქვენ საყვედური ამოიკითხეთ ადგილობრივი ლიდერების მიმართ. საყვედური ამოიკითხე და ისიც, რომ მართალი ბრძანა, რომ ეხლა ასეთი რომ გადაწყვიტო და დაიცვა ეს ხმები, ამას ჭირდება ისეთი
ზოლა, რომელსაც ყველას არ შეუძლია. Მეორე ცერტი, ნაციონალურმა მოძრაობამ პოლიციაბჭომ გადაწყვიტა, რომ დაიწყოს არა მასობრივი ბრძოლა, იმით რა ქვია, აქციებით, არამედ პარლამენტიდან შევიდნენ და იქიდან თქვენ ეთანხმებით ამ გადაწყვეტილებას. Ехла маги ეს უკვე ჩემი პირადი ის არის და ჩემი პირადი აზრი თუ გაინტერესებს საერთოდ ადამიანმა თავისი ხმა უნდა დაიცვას ეს არის ჩემი პასუხი მაგრამ აქ მე ვერ ხედავდა კი ბატონო ბატონო ხას სააკაშვილის როლი წინა საარჩევნოთ თქვენი აზრით მან იმუშავა როგორც მისმა განცხადებებმა როგორც ნაციონალური მოძრაობის აქტივისტების მოსაბილიზებლად ასევე ქართული ოცნების აქტივისტებიც და მომხრეებიც დარაზმა. Მათ შორის ისინიც, რომელთაც მისცეს ქართულ ოცნებას ხმა, მაგრამ აპირებდნენ არჩევნებამდე, რომ სხვისთვის მიეცათ ეს ხმა. Პრინციპში აბსოლუტურად სწორი ანალიზია, რასაც თქვენ მზანებთ, მე ზუსტად ვეთანხმები ამ მოსაზრებას, რომ სააკაშვილის გამოჩენა მოახდინა რადიკალიზაცია ელექტორატის. Tu manamde apirebdnen rom situaze tetsa da shav shoris gaeketebinat archevani mere ukve archevani agar darcha imito ro saakashvilma tavisi asit ganzkhadebebit chemisazrit chota upasukhisgeblo ganzkhadebebit rasas titon ukve natsionaluri mozdraobis tsevrebits ki khasusvamen amas da aktivistebi ფაქტიურად მოახდინა ნაციონალური მოძრაობის იმ ფრთის განადგურება და დისკრედიტაცია და მარგინალიზაცია, რომელსაც თვითონ წარმოადგენს. Და ის ძალა, რომელიც ასე ვთქვათ, მის მოწინააღმდეგე, ერთი წუთით მე ახლა ძალიან გთხოვთ, მე მალაპარაკეთ, თქვენ თქვენი აზრით თქვით, არა, თქვენ თქვენი აზრით ბრძანეთ, როცა თქვენი დრო იქნება. Კითხვა მინდოდა. კი ბატონო, ცენტ ამის შესაძლებლობა. Და ჩემის აზრით სააკაშვილმა მოახერხა ის, რომ ფაქტიურად ნაციონალური მოძრაობის დისკრედიტაცია უფრო მეტად მოახდინა იმით რომ ჯერ თქვა რომ ჩამოვდივარ, მერე თქვა რომ არ ჩამოვდივარ და გაუგებარ მდგომარეობაში და გაღიმებულ მდგომარეობაში დატოვა დანარჩენი პოლიტიკური სპექტრი, რომელიც პრინციპში ძალიან გაუგებარ მდგომარეობაშია, ისედაც გაუგებარ მდგომარეობაში იყო და აბსოლუტურად უკვე არ დაერია ტვინი და გონება ამ ყველაფრის შემდეგ, მათ შორის იმ ამომრჩეველსაც, რომელსაც შეიძლება ვეფიქრა რომ მე დღეს მინდა რომ მივცე დავუშვათ მე ესეთ ამორჩეველის პირადად მე არ ვიცნო ვინ მისცა ნაციონალურ მოძრაობას ხმა მე საერთოდ წარმოდგენა არ მაქვს როგორ შეიძლება და რო საერთოდ ნაციონალურ მოძრაობას ხმა ბიულეტენების მიხედვით 9.5 მილიონი ადამიანია ხო ნუ არსებობს ესეთი ადამიანებიც როგორც ჩანს მაგრამ მე ცოტა გაზვიადებულად მიჩვენება ეს ყველაფერი და მე მგონია რომ ცოტა არ იყოს და ის პროცესი, რაც არჩევნების პერიოდში განვითარდა, ჩემის აზრით, როგორც ოცნებამ, ისე ნაციონალურმა მოძრაობამ, გაკაფე შუა და მაქსიმალურად მეტი რეიტინგი ვისაც შეიძლება და ქონოდა, მხოლოდ ის პარტია შერჩა ბოლომდე მარათონს, მე პატრიოტთა ალიანსს გულისხმობ, ჩემის აზრით სადღაც 15-დან 12%-ამდე პატრიოტებს უნდა აიღო ყველა დათვლით, ლოგიკური დათვლით. Da, იმდენად რადიკალიზაცია მოხდა აი ამ სიტუაციის, რომ ამ რადიკალიზაციამ გაანადგურა. კი ბატონო, ახლა აი მიმართვის აქცენტები ვახსენე მე ჩემ შესავალ ტექსში. თქვენ ფიქრობთ, რომ სააკაშვილის თავარი გამოწვევა აი ამ წუთას არის არა მეორე ტური, არამედ თავად პარტიაში მისი პოზიციების გარკვევა? საქმეც იმაშია, რომ მის პარტიაში დღეს მას უკვე პრობლემა დაუდგა, რომ პარტიაში შეინარჩუნოს ლიდერის როლი, იმიტომ რომ უკვე არიან ახალგაზრდა ლიდერები, რომლებიც ცდილობენ, რომ მისი ადგილი დაიკავონ. ის არის მოშორებული საქართველოს რეალობას, ის ცხოვრობს სხვა ქვეყანაში, არის სხვა ქვეყნის გუბერნატორი და მას საკმაოდ კაცრი შენიშვნები მიცეს უკრაინაში, იმის გამო, რომ ის აქტიურად ერეოდა ამ პოლიტიკურ პროცესებში, იცით თქვენ და საკმაოდ მძიმე შეფასებები მიიღო მის ნებისმიერ მოქმედებამ. თუნდაც ამერიკაში წასვლამ, თუნდაც სხვა მიმართულებამ უკრაინაში პროცესებთან დაკავშირებით, შესაბამისად ის პოლიტიკური ლიდერები, რომლებიც ეგრეთ წოდებულ ნაციონალურ მოძრაობას წარმოადგენენ, მათ აღარ აწყობთ ლიდერი, რომელიც გარედან მითითებებს აძლევს, იმიტომ რომ მათ კარგად იციან ახ რა სიტუაციაც არის. ამიტომ გაიყო ორ ნაწილად, ერთი ამბობს, რომ ჩვენ არ უნდა ვაღიაროთ ლეგიტიმურობა არჩევნების და მეორე ამბობს პირიქით უნდა ვაღიაროთ. კი ბატონო, ხა ბატონო, მოგცემთ ახლა ეს სიტყვას ბატონ ბადრის ქონდა რეპლიკა თუ რაღაც პატარა შეკითხვა? ხო, აი მე მინდოდა ბატონ ახაზისთვის მეკითხა. რაში გამოიხატება თქვათ თქვენ თვით რომ საააკაშვილის გამოჩენა დააბნია
ამომრჩეველი, ის ამომრჩეველი, რომელიც შეიძლება ფიქრობდა, რომ ნაციონალური მოძრაობისათვის მიეცა ხმა. Სააკაშვილის გამოჩენამ ჩემი აზრით კი არ დააბნია, პირიქით მოუწოდა იმ ხალხს, რომ ვინც არჩევანს აკეთებდა, ჯერ კიდევ არჩევანი რო არ ქონდა გაკეთებული, აი იმისკენ, რომ აი მე თქვენ გააკეთეთ არჩევანი და ჩამოვარ. Da, Სააკაშვილის გამოჩენა, მე მგონი, უფრო ხელი შეუწყო, პირიქით თქვენ ნახეთ 5 ოქტომბერს რამხელა მასა ხალხისა მოვიდა იმ მიტინგზე, რომელიც არჩევნების. Რატო არ მჯერათ, ხლა რას ვსაუბრობ? Რატო არ მჯერ ახლა თქვენ რა გონიათ? თქვენ ძალიან კარგად ნახეთ, ის ვინც 5 ოქტომბერს მოვიდა, ძალიან ბევრი ადამიანი ამბობდა იმას, რომ აიღეს თანხები. 10-20 და ყველაზე ცოტა 80-ზე მე იქ ვიყავი და თქვენ რო იყავით, თქვენ გეკადრებათ, არავის ფული არ აუგია და ჩვენ რომ იმდენი ფული ქონოდა, რომ იქ 60000-ზე მაგდროვე ინტერვიუები და ძალიან კარგი დაფიქსირდა. ზუსტად აი ეს მესეჯი გაიგეთ მიხეილ სააკაშვილმა, რომ არის ფული იქიდან გამოსავნა და საქართველოში შემოსულია შავი ფული. მიხეილ სააკაშვილი თქვენ არ მაცლით ახლა. თქვენი ძახით ფული და ვის დაურიგა? აი იმ ხალხმა თქვენ მაგრამ არჩევნები გაგიყალბეს, არჩევნები თქვენ გაუყალბეს, საქართველოს გაუყალბეს, საქართველოს გაუყალბეს. თქვენ ვიზეც ამბობთ, რომ იქ გამოიყვანეს ვიღაც ვიღაცები მართლაც დაკირავებულები, რომლებისგანაც აიღეს ინტერვიუ და ეკითხებიან რამდენი ჩამოხვედი, რამდენი მგონი 2-3 მარშრუტკა. 2-3 მარშრუტკაში მაქსიმუმ ეტევა 50 ადამიანი. 50 ადამიანი გინდა დამატებულა კი არა? გინდა 1500 უფრო დამატებული, ის არაფერს წვლილება არჩევნების. არავის არაფერს არ გაგვიცი. თქვენ არ გინდა ქალბატონო, არავის ფული არ გადაუხდია და თქვენ რომ იმდენი ფული ქონოდა, ბატონი მანხაზის მიმართ იყო მგონი ეს შეკითხვა თუ გაქვს. რამდენი ციკი 50000 ადამიანის მოყვანას დაჭირდებოდა ჩვენ არჩევნებში? ეს რეპლიკა ქონდა ბატონი მანხაზის მიმართ და მოდით ვაპასუხებინა თუ არ ყოფილა იქ ფულის გადახდა, არ ყოფილა. ეს არის ბატონო, მე მინდა გითხრათ ფული რომ სააკაშვილის გამოჩენამ იმიტომ დააბნია თავისი მომხრეები, რომ ჯერ თქვა ჩამოვყალდა, მერე თქვა რომ არ ჩამოვალო. ეს ერთი. მეორე, ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ სააკაშვილი საქართველოს ჩამოსვლელი არ არის. როგორც კი ის გადმოვლე ხავს საქართველოს საზღვარს, იმ წუთშივე დანში ტაშით გააცილებს საქართველოს ჯანსაღი და პროგრესიულად მოაზრდილ საზოგადოება. აი, ეს საკითხავია, მინ არის ჯანსაღი და ვინ არის? ზუსტად იმ კამერაში ჩაჯდება, რომელი კამერაც მე გამოვიარე. ზიანი კამერაც ხალხის წესრიგი და საბატონონა გესმით, რომ წესრიგი დაპარდება და შეშინდებაო. მე გიყვი ძალიან მარტივ რაღაცას. მიხეილ სააკაშვილი ჩამოსვას არც კი აპირებდა. მიხეილ სააკაშვილი არის პოლიტიკური. მე ვერ გავიგეთ. თქვენ თუ იცოდეთ მიხეილ სააკაშვილს, მაგ აპირებდა არაპირებდა, თქვენ ჩემზე უფრო უკეთესად იცით. ნუ ფაქტია, რომ ჩამოვიდა და მან განმარტა თავისი ჩამოუსრულობის წესი. კიდევ ერთ რაღაცა ჩამოვიდოდა, მაგრამ სამწუხაროდ შეგაათავებს არჩევნები მეორე ტურში აპირებს ჩამოსვლას. ეს კიდევ უფრო დიდუბედურებას მოუტანს ნაციონალურ მოძრაობას, შეიძლება ხმასთან. გასაგები ქალბატონონა კი ისე არის. ეს ფიქრობ, რომ მიხეილ სააკაშვილის განცხადება ემსახურებოდა ერთ რამეს. ის დარჩა თამაშ გარემ მდგომარეობაში ნაციონალურ მოძრაობის მხრიდან, ის ცდილობს გადაფაროს ის, რომ ნაციონალურ მოძრაობაში არის განხეთქილება და ცდილობს შეალამაზოს ეს ყველაფერი. ეს ამბობს ძალიან მარტივ რაღაცას. შეიძლება დავამთავრო ბატონო ბადრი, ის ამბობს ძალიან მარტივად, რომ მე არ ვაპირებდი ჩამოსვლას, თუ გავიმარჯვებდი იმ შემთხვევაში ჩამოვიდოდი და ეს ადგილობრივად ლიდერების გადასაწყვეტია ხმები როგორ დაიცვან. ანუ მან ეს შეფუთა, გაალამაზა და ისე მოგვაწოდა. მან იქიდან სერიოზული თანხა გამოგზავნა, რითიც მოსყიდული იქნა გარკვეული საზოგადოების გარკვეული ამომრჩეველი და მე გულიმწყდება რომ ეს ასე მოხდა. თუმცა ისეთი გაჭირვებული ადამიანები ვნახე, ხო? მე იქ სადაც კენჩს ვიყრიდი, ისეთი საშინელებები ვნახე ნამდვილად ამომრჩეველს, ვერ დავადანაშაულებ იმაში თუ შესთავაზეს თანხა რო აიღო. ბესო შენგელია შემოგვიარცა. საუბრობთ იმ როლზე, ბატონ ბადრი უკაცრავად. ესე იგი თქვენ რამდენი მოისყიდეთ, ესე გამოდის. გაჭირვებული მე განსაკუთრებით. ესე იგი გამოდის რომ ბატონო ბადრი მოდი შეხდით, შეკითხვა უნდა დავსვა. გაჭირვებული ხალხი არ მადლობ, შეკითხვა უნდა დავსვა საგამშვიდობის ამბავს. ჩვენ საუბრობთ რა როლი ითამაშა სააკაშვილის აქტიურობამ წინა საარჩევნო პერიოდში და ასევე შევეხეთ იმ მიმართვას რომელიც მან დღეს გააგრძელა. თქვენი აზრი როგორი ამ საკითხზე? მოახდინა თუ არა მან ასევე ოცნების ამომრჩევლის მობილიზებაც?
Salam, ce dobe, salam, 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 Mati partidis lideris, ჩამოსასულელად, am ადამიანებმა იგზეს, რომ შეიძლება Mihail Saakashvili ჩამოვიდეს და იგი ჩამოვა გამარჯვების შემთხვევაში და სრული მობილიზება იყო, ასევე გააქტიურდა ქართული ოცნების მხარდამჭერები, ან ის ადამიანები, ვინც შეიძლება არ უნდოდათ ქართული ოცნებისთვის ხარის დაჭერა რაღაც გარკვეულ ნაწილს, მაგრამ ოღონდ არ Mihail Saakashvili, ეს სწორი თუ მცდარი თუ კარგი თუ ცუდი აზრია ეს სხვა რაღაც არის და გააქტიურდნენ. Მაგრამ ამასთანავე მე მინდა აღვნიშნო, რომ Mihail Saakashvilis ის აქტიურობა და ის მოწოდებები, რომ იგი ჩამოსვლას აპირებდა, არის სხვადასხვა თემებთან დაკავშირებული. Ეს პირველ რიგში ალბათ იმიტომ იყო, რომ ქართულ ოცნებას რაღაც გარკვეული შიშიც ჰქონოდა, რომ არჩევნები რაღაც სტაბილურ გარემოში ყოფილიყო, მაგრამ ამან რაღაც გარკვეული წერა შეიძლება. Რას ნიშნავს სტაბილურ გარემოში ყოფილიყო არჩევნები? Mihail Saakashvilis თუ იქიდან დაგვემუქრებოდა, აი ეს შეიძლება დავასრულო. Ხო, იქნებ ცოტა ადრე უფრო სტრაფა ესე მოვაწერეთ რა. Რა დავასრულებ, მაშინ გაიგეთ ხოლმე. არ დაგმუქრებია ეს. Ეს იყო, რომ მე ჩამოვდივარ ჩვენ Mesajul este că Mihail Saakashvili ჩამოსვლის mesajul რა იყო იმარჯოს ნაციონალურ მოძრაობა, ბრუნდება ხელისუფლებაში და მე ჩამოვდივარ. Და ზუსტად ეს იყო ის მინიშნება, რომ მე ჩამოვდივარ და მე მზად ვარ ჩამოვიდე და ისე, რომ თქვენ იყავით ჭკვიანად, ასე ვთქვათ, თითის დაქნევა ქართული ოცნებისთვის, რომ არ ეცადოთ რამე გააკეთოთ. Ამის მიუხედავად, გადმოლახვას აპირებდა. ამის მიუხედავად იყო თქვენ წეყლიდით ქალბატონო ლაკენ, იყო ძალიან ბევრი ისეთი მომენტები, რომელიც არ უნდა ყოფილიყო ჩვენ და სამწუხაროდ დღევანდელ რეალობაში არჩევნებზე და მივიღეთ ის საერთო შედეგი, რომელიც დღეს დაგვიდგა. Და მე ბატონ ბადრის დაუსვე შეკითხვა, თქვენი აზრიც მაინტერესებს. Აი იყო გაყალბება ამბობთ. დღევანდელი მიმართვა იყო თუ არა, ასე თქვა, პასუხისგებლობის გადატანა ადგილობრივ ლიდერებზე, სწორედ ასე ახსენა Saakashvilim. Ანუ ის რომ ხმები ვერ დაიცვა ნაციონალურმა მოძრაობამ, ეს ჩემი ბრალი კი არა, პარტიის ბრალი იყო. Ამის თქმას ცდილობდა Mihail Saakashvili? Იცით რა, ნუ მე ბოლომდე ვერ ვიტყვი ის თქმას ცდილობდა Mihail Saakashvili, მაგრამ მე მგონი ყველა ადგილობრივი ლიდერი, როცა იგი კენჩს იყრის და იგი იგებს პასუხისგებლობას, რომ კონკრეტულ რაიონში ან კონკრეტულ რეგიონში ამ ადამიანზე პარტია დაფუძნებული, არა აქვს მნიშვნელობა რომელი პარტია იქნება და პარტია მე ეს ადამიანი წარადგინა, იგი არის პასუხისგებელი თავისთავად იმ კონკრეტულ რაიონში თავის ხარდამჭერებთან ერთად. Ეს ერთი ცალსახა ფაქტი. Მეორე ის, რომ ძალიან ბევრი პრობლემები იყო ამ არჩევნებზე, მაგრამ იმაზე მეტი პრობლემა იყო, ვიდრე უბნებზე შეიქმნა პრობლემა. Იმაზე მეტი პრობლემა იყო წინა საარჩევნო გარემოს და განსაკუთრებით 21 სექტემბრამდე, როცა სიების ბოლო ფორმირება იყო და მე რომ მომეცება საშუალება ზუსტად ვიტყვი, რატო გულისხმობ ამას, იმიტომ რომ ჩემის აზრით ის კი არ მოხდა, რომ აი უბნებზე დაუშვათ ვიღაცა მივიდა და მუჭებით ჩაყარა. Არა, ამ ეს ტრადიცია დავამარცხეთ, სადღაც შეიძლება რამოდენიმე კონკრეტულ უბანზე ეს ყოფილიყო. ეს ტრადიცია რო დამარცხდა საქართველოში და აღარ არის, რომ აღარ დადიან და მეშოკები დააწერია, რა თქმა უნდა, დახვეწილი მეთოდები და სახელმწიფო რესურსის გამოყენებით, იმ რესურსის გამოყენებით, მაგალითად, რომელსაც ქვია იუსტიციის სახლი და იუსტიციის სამინისტრო, რომელმაც შეძლო ის, რომ მაგალითად თაწმინდის ოლქში არარსებული კორპუსი გაჩნდა. კარგი, მადლობთ. გასაგებია თქვენი აზრი ამ სიებიც ოცნებაზე უკეთესად ქონდა და ყველაფერი ქონდა. ნაციონალურმა მოძრაობამ აი ეს ელექტორატი გამოიყენა სათავისოდ ძალიან კარგად და ის იუსტიციის სახლიც ყველაზე ცუდი და ქართული ოცნების პრობლემა ზუსტად ამაში, რომ გამოიყენა ისე ნაციონალურმა მოძრაობამ. გაყალბდა თუ არა არჩევნები რაღაც დონეზე და ვინ გააყალბა? მოდი ასე ვთქვათ, არჩევნები გაიყიდა, არჩევნები მიეყიდა ნაციონალურ მოძრაობას. Ანუ ოპოზიციამ გააყალბა. მაგას ოპოზიციამ გააყალბა. Tamar Joania, ერთ იუმორისტულ გადაცემას გავიხსენებ, Tamar Joania
მიწვეული არის, მე მგონი New York-ის საფონდო ბირჟაზე ისე იუაჭრა პატრიოტთა ალიანსის შესლა არ შესვლაზე ბოლო ბოლო წამამდე. პატრიოტთა ალიანსს არ ხონდა, რა ხონდა, რა ხონდა, რა ხონდა. შეიძლება თქვენ მეტი პროცენტიც ხონდეს, მაგას არ გავაკეთებთ, მაგრამ თამარ ჟვანიამ ისე იუაჭრა. ისე ხონდა მას დავალებული. ვაჭრობა ბოლო მომენტამდე. ხან ვითონ გააუქმებდნენ, ხან ვითონ აღარ დათვლიდნენ, ხან ვითონ ჩათვლიდნენ და ბოლოს რო უგზავნეს დაწერა. პატრიოტთა ალიანსს თქვენ არა პირადა თქვენზე არ ვლაპარაკობ, ნაციონალურმა მოძრაობამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ პატრიოტთა ალიანსი არ გასულიყო. მოისყიდეს მოქალაქეები. აი ეს ვიცი როგორ, იცი, ვიდეო მასალა მაქვს ჩალეტერები მაქვს. ანუ აქამდე, აქამდე ბრალდება არჩევნების გაყალბებაზე ყოველთვის მოდიოდა ხელისუფლებაში. აი თქვენასაც ამბობთ ეს რაღაც ახალია. ხელისუფლებამ გამოიყენა საკუთარი სახელისუფლებო რესურსი და ის რომ ფული დაარიგა ნაციონალურ მოძრაობას, ერთი ადამიანი არ აყავს დაკავებული ამაზე. იმიტომ რომ ეს არის კარგი, ბატონო მახას, აი არჩევნების გაყალბებაზე მაინტერესებს თქვენი აზრი. კადრებთან დაკავშირებით. მოდი ჯერ ბატონ მახას მოუსმინოთ თქვენი აზრი იმასთან დაკავშირებით, რასაც ისმენთ. გაყალბებასთან დაკავშირებით, გაქვთ თუ არა შეკითხვები თქვენ? მე სიმართლე გითხრა, აი ესე სკრუპულოზურად, რადგანაც მე თვითონ პირადად კენს არ ვიყრედი და არც პოლიტიკური პარტიის ლიდერი ვარ და უბრალოდ გაზეთის გამომცემელი ვარ, შესაბამისად ვაკურდებოდი როგორც ნეიტრალური დამკვირვებელი. მე გაყალბების არანაირი ფაქტი არ მაქვს. Tu în mesa acest pacti ți-ar mua adginus. Me mac pacti rom, Americi selci gamovida da bzana rom. Eseti arce nu e bine, dar Americi șerte burștate și tarde budes, Americi sahem țipo de vartamet va aghiara sa cartoloși, canonieri arce nu e bine, da samartiani arce nu e bine, a sebe euro parlamenti structure mați, aghiares, da miuloces, sa cartolos taurubas, es arce nu e bine, și dobiană de cargă ceatată. Ragața, dar guevze, iho la parachei, და ამ დარღვევებს შესაბამისად ჭირდება რეაგირება როგორც ცენტრალური საარჩევნო კომისიიდან. მე როგორც ვიცი, ძალიან ტყუილად უხდით ამხელა თანხებს ცენტრალურ საარჩევნო კომისიას. ეს ჩემი აზრია პირადად, რომ ამხელა თანხები 20000 ლარი თუ 25000 ლარი და ბაჰამის კუნძულებზე დასვენებით არ უნდა იყოს დაკავებული ცენტრალური საარჩევნო კომისია. ეს პირადად ჩემი აზრია, მე არანაირ პოლიტიკურ პარტიის ინტერესებს არ გამოვხატავ. მე პირადად გულშემატკივრობდი იმ ძალებს, რომლებიც ბნელწარსულთან არ დაგვაბრუნებენ, შეფარულად თუ შეუფარავ. ბატონ ბადრი და ბატონ ბესო, აი გაყალბებასთან დაკავშირებით და შემდეგ რეკლამა უნდა გამოვაცხადო. მოკლედ ბატონ მახაზის მინდა პასუხი გავცე. იყო რაღაც პატარა დარღვევები. ბატონ მახაზ, ჯიხაშკარში რაც მოხდა, ეს პატარა დარღვევა თუ დიდი? მეორეც დავამთავრებ, ერთ არის კითხვას დავამთავრებ. მეორეც მარნეულში შვიდი ახალგაზრდის ასაკვანად სრულიად უსაფუძვლოდ მოახდინეს მთელი ეს ნაზის მობილიზება ღამის 4 საათზე თავს დაესხნენ ბავშვებს 16-17 წელი რომლებაც დალეწეს და არ დაუდებია მიწასთან და არავის არ აუქმებია ვინც ისროლეს ის ხვები და ვინც დააშავეს ისინი არც ერთი არა აბსოლუტურად დაკავებულია სრულიად უდანაშაულო და ის რეკლამის როგორ ბესო თუ შეიძლება მოკლედ ვითხარი ხელებს იქნებენ არისროლოთ და ის ძალიან მომწონდა აი აქციასთან დაკავშირებითაც იყო და აი არჩონების გაყალობა რა თქმა უნდა ხა ბატონო ბადრი ზუგდიდის მაგალითი ახსენა მარნეულში ის მარნეულში კიდე ჩვენ შეგვიძლია ვიკამათოთ რაღაც თემა იმიტომ რომ ერთ კონკრეტულ ერთ პიროვნებაზე არსებობს კადრები რომ ის ნამდვილად აშველებდა და მოუწოდებდა რომ ჩხუბი არ ყოფილიყო ერთ პიროვნებაზე რომელიც მე ნამდვილად და დანარჩენი რასაც აკეთებდა ეს და იქ რაც ხდებოდა ვის არ უნდა გაეკეთებინა გმობდა სამართებლის პირზე სიარული რა თქმა უნდა ბატონო მალხას ყველანაირ ზალადობას გმობთ პროვოკაციური კონფლიქტი რომელიც იყო პროვოკაციური ზალადობას გმობთ სალსახად ბატონო ბადრი ბოდიში დასასრულს მე რაც ნახე აქციაზე რომ საუბრობდით რომ აი კადრები იყო რომ ჩაწერე ჟურნალისტებმა და აი ფული დამირიგეს და მოვედი მე ნახე რამოდენიმე ბიჭი რომელიც ხვათაშორის ყველა კადრი არის ინფოცხრის გადაღებული რომელიც სოციალურ ქსელში ტრიალებს იმ ინფოცხრის თანამშრომლებს მე თვითონაც პირადად ვიცნობ და ერთმანეთსაც მივასალმეთ მე ვიყავი იმ აქციაზე მაგრამ სამწუხაროდ რა იყო იცი ეს იყო ზუსტად დაგეგმილი სპექტაკლი იმიტომ რომ იმ ადამიანებს ვისაც ჩვენ ხედავთ დღეს სოციალურ ქსელში რომ ინტერვიუ მისცეს რომ მე ფული მომცეს და მოვედი აქციაზე სამწუხაროდ ის ადამიანები
Zustat interviu, ჩაწერი და სპეციალურად გავყევი, დაახლოებით ნახევარ საათში ყველა შეიკრიბა ვენდიში და ძალიან კარგად ხალისობდა, ჭამდა ზუსტად იმ აღებული ფულით, რომელიც სპეციალურად დადგმული სპექტაკლისთვის მისცეს, რომ ეს გამოიყო. Ეს რომ სხვა ტელეკომ, მაგალითად თქვენს ტელეკომპანიას ჩაეწერა, რუსთავიურ ჩაეწერა, იმედ ჩაეწერა, ეს ადამიანები კიდე და მათ ეთქვათ, რომ აი მე მომცეს ფული და იმიტომ მოვედი ამ აქციაზე. Არავის არ შევაწანააღმდეგებოდი, მაგრამ ეს იყო კონკრეტული ტელევიზიის მიერ დაგეგმილი კონკრეტული სპეცოპერაცია. Გმადლობთ, რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით უკვე მეორე ტურის შესახებ ვისაუბრებთ და საკონსტიტუციო უმრავლესობის პერსპექტივაზე, საკონსტიტუციო უმრავლესობის რომლის აღების რეალური შანსი აქვს ქართულ ოცნებას. Საღამოს ეთერის სპონსორია შპს Star Group Posta. Თქვენი არჩევანი, ჩვენი ფასები.